ერთ-ერთი მიმართულება გახლავთ ისტორიულ სამშობლოსთან კულტურული კავშირების შენარჩუნებისა და მშობლიური ენისა და ლიტერატურის შესწავლის ხელშეწყობა დიასპორებში. მე მინდა ფონდის უხუცეს წევრს, ბატონ თამაზ გამყენიძეს, აკადემიკოს, მეცნიერებათა აკადემიის პრეზიდენტს, ხოლო მოწოდეს და დააჯილდოვოს კონკურსზე. ბატონ თამაზ, ორგანიზაციის სიგელი ეძლევა პროექტს ქართული ენის პოპულარიზაცია დიასპორებში, ოჯახისთვის ეწევა საკანონო კონკურსში. ამარჯვებისათვის ვნერთო გაგოცხობ და გადახარეთ. დიდია მეგობრებო. სიგელი ეძლევა პროექტს ქართული ოპერისა და ესტრადის ვარსკვლავები. ლასწლებს ჰერიო ბიჭებო მიმართ 2015 წლის სამეცნიერო საგრანტო კონკურსში გამარჯვებისათვის.
პატრიარქის კონჩი მარტი-აპრილისთვის მანძილზე. მივიღეთ 100 პროექტი სხვადასხვა მიმართულებით. მიმართულებები, როგორც იცით, იყო გამოცხადებული დიასპორებთან ურთიერთობების კუთხით, სწავლა-სწავლება და მოსწავლე ახალგაზრდობაში კრიტიკული აზროვნების განვითარება, საღვთისმეტყველო თარგმანები. ასევე იყო ცალკე კონკურსი გამოცხადებული სადოქტორო და სამაგისტრო სწავლებებისათვის რეგიონებში განსაკუთრებით ყურადღება ექცეოდა, ისევე როგორც სოფლის მეურნეობის მიმართულებით. პირველი ეტაპი იყო ძირითადად ჰუმანიტარული. დღეს მოხდა ჰუმანიტარული მიმართულებების დაჯილდოება, გამოვლენილი პროექტების დაჯილდოება, სულ 29 პროექტი გახლავთ, მათ შორის 59-ში შედის ასევე დოქტორანტების და მაგისტრატების, გამარჯვებული მაგისტრატების დაჯილდოება. მთლიანად ეს პირველი ნაწილი თანხობრივად შეადგენს 170,000 ლარს, შემდგომი იქნება ასეთივე 100-180,000 ლარის ფარგლებში.